გამარჯობა ჩემო მეგობრებო. ყველას გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, თანასწორია სიმხნევეს. დღევანდელ დღეს, სადაც ესეთი ფსიქოლოგიური ტერორია, ეკონომიკური სიდუხჭირე, უამრავი პრობლემა და არ იცი სად გაიქცე, როგორ გაიქცე. მე ახლა მგზავრობის წინ მინდა პატარა დამითმეთ 5-6 წუთი, რომ თქვენ დაგელაპარაკოთ და გამოხატო ჩემი ასეთი ვალდებულება, თქვა თუ სიტუაცია რაც ხდება, რომ თქვენ წინაშე ვიყო რაღაცნაირად ცოტა მართებული. აი ახლა ავიღე ეს საბუთი, ეს არის ჩემი PCR-ის საბუთი. სამწუხაროდ რაც გეგმა მქონდა საქართველოში არ გამომივიდა, მოგეხსენებათ ამდენი ადამიანი დაავადებული, ამდენი პრობლემების ქვეშ და ის დინამიკა, რასაც მოველოდი, არ გამოვიდა. Da, გადავწყვიტე ესე წავიდე. ავიცი ახლა ზოგითვის მოგზაური ვარ, ზოგითვის მცხოვრი, ზოგითვის ემიგრანტი, ზოგითვის ავანტიურისტი, მაგრამ ფაქტია, რომ მივდივარ და ვიღებ ამ ვიდეოებს. შეიძლება მეკითხებიან, აი რატო ვიღებ ამ ვიდეოებს, აი რას გაძლევს. Ну, მე უბრალოდ ასეთი სტილი ვიპოვე, რომ აი რასაც ადამიანები ფიქრობენ, უბრალოდ ხო აი ადრე ჩემ სიუჟეტებს ვაქმნით ხო, უბრალოდ, იმიტომ რომ მე არანაირად წინასწარ არ ვემზადები, უბრალოდ რასაც ფიქრობ, რასაც ხედავ და ვცდილობ რაღაც საინტერესო იყოს, ამის გადმოცემა მინდა ხოლმე და რამდენად გამომდის ეს უკვე თქვენ გადაწყვეტეთ. მე მიხარი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი უყურებს ამ ჩემ ვიდეოებს და მე ბედნიერი ვიქნები თუ ვინმე შეისწავლა ან რაღაცა ნახა, რაღაცა დასკვნა და მოიტანა. და ჩემთვის პირადად ეს ვიდეოები, მე თუ ჩემ მეგობრებს დადებითად დაუმუხტავ და რაღაც პოზიტივზე დავაყენებ, ეს თუნდაც 10-15 წუთი ეს ალბათ მიღწეული იქნება და ჩემთვის კარგი, ნუ ბედნიერად ვიგრძნობ თავს. ეხლა რაღაც თუ 3 საათი ახლა მე ჩამოვნედება და თურქეთში გადავფრიდები, განვფრიდები ნიუ-იორკში და დავიწყებთ ასე თქვა მოგზაურობას. ერთი თხოვნა მაქვს, ისეთ ცოტა ესეთი თემა, თუ ვინმეს არ მოსწონს, ნუ მიყურებს, თუ ვინმე მოსწონს, მიყურე და მე ძალიან გამიხარდება, მაგრამ უბრალოდ ვინაიდან ჩემი ვიდეოები აი სპონტანურად არის გადაღებული, აი ხა არანაირი პროფესიონალი მე არა ვარ და უბრალოდ რასაც დავინახო უცბად ვიღებ ხოლმე, ზოგჯერ ცუდად გამომივა, ზოგჯერ კარგად გამომივა და ამის გულითიც არ დამძრახოთ. აი წარმოიდგინეთ ახლა მიდიხარ და ვიღაცა მოდის და გიღებს ახლა, ხო, რაღაცნაირად ვინახა, რატო იღებ ხო და მე რო ვიღებ ხოლმე, რომ დაადგები ხო, გძნობ იქიდან, რომ რაღაც უარყოფითი ემოცია, ამიტომ მეც ვიძაბები ხოლმე და ის გადახება კარგად არ გამოდის. Ну, а ესეთი მომენტია, ნატურალური, სპონტანური და მომიტევი ზოგჯერ ისეთი ხარისხიანის არ გამოდის ხოლმე. დანარჩენი ხო კიდე დამავიწყდა კომენტარები. დიდი მოხარული იქნები თუ კომენტარებს დაუმიგზავნით. Убрат წინასწარმითა თავი დავიზღიო, რომ შეიძლება უცბად ვერ გაგცეთ პასუხი, ან ინტერნეტი არა, ან თებში ვარ, ან სადღაც ვარ, ისეთ მოუხერხებელ ადგილას, მაგრამ ერთ დღეში, ორ დღეში, ან ერთ კვირაში, როგორც კი ჩამივარდება სიტუაცია პასუხის გასაცემი, აუცილებლად მე გაგცემთ კომენტარებს. ამიტომ მე ძალიან დიდ ყურადღებას მივაქცევ თქვენ კომენტარებს და შეძლებდით აგვარად მაქსიმალურად კარგად შევეცდები, რომ გადავიღო და გადმოწიე ეს ემოციები, რასაც ჩვეულებრივ უბრალო ადამიანი აი ესეთ ყოფით სიტუაციაში ფიქრობს და ხედავს და ნუ რა ვიცი, აი თქვენ თვითონაც მიხდებით ისეთ თქმა მინდა რა. ეს სიტყვით ხო, ერთი ბოდიშით კიდო ძალიან ვთქვით, ნუ მწყევლით, ნუ მაგინებთ, ვაი თუ მერე სადმე გზაში შეგვთეთ, ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, თუ არ მოგწონათ გამორთეთ და სხვა რაღაცებს უყურებთ. თუ ჩემთან ახათ, მე კიდე მინდა რომ ჩემთან ერთად იაროთ და ნახოთ ის, რასაც მე ვნახულობ და ძალიან ბევრ რაღაცებს ვნახულობ და იმედია საინტერესო რაღაცები, ვთქვათ, კადრები და საინტერესო სიტუაციები გამოგივა. განსაკუთრებით ახლა მინდა რომ უფრო აი ადამიანებს დაველაპარაკო, ეს სამწუხაროდ ევროპაში ვერ მივდივარ, მაგრამ ვიქნებით რაღაც დაახლოებით 3 თვე ამერიკაში და მოვილით და ნუ ნახოთ, იმედია კარგად გამოვა. დანარჩენი ალბათ გვენიცით, შევეცდები ყოველ 2-3 დღეში ერთხელ გამოჩნდე.
ვიდეოზე და შევეცდები დადებითი დადებითი მუხტით დაგმუხტოთ. Რა როგორ გამომივა ეს უკვე გვაჩვენებს მომავალს. Aba, momoar, șehvedramde. Argat.